ქართველ ხალხზეა დამოკიდებული ივლის თუ არა საქართველო ევროპული გზით აცხადებს ევროკომისარი შტეფან ფულე ის ცოტა ხნის წინ ბათუმში მიმდინარე კონფერენციაზე სიტყვით გამოვიდა. თქვა რომ მნიშვნელოვანია დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარება პოზიტიური ნაბიჯია ეგრეთ წოდებული მასტ ქერის დანერგვაც რომელიც საკაბელო მაუწყებლებს ყველა არხის ჩართვას ავალდებულებს. გამოსვლის დროს ევროკომისარი საარჩევნო კოდექსში შეტანილ ცვლილებებსაც შეეხო. მთავარი ეს ცვლილებები იყოს გარანტი რომ არჩევნები სამართლიანად ჩატარდება განაცხადა ფულე. Would be here if we did not share a core set of რაჭა ეხება საქართველოს ოქტომბრის არჩევნებს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები უნდა იყოს თავისუფალი და სამართლიანი და თავიდან უნდა ავიცილოთ პოლარიზებული პოლიტიკა ამ არჩევნებზე კანონის უზენაესობა ადამიანის უფლებები და ფუნდამენტური თავისუფლებები უნდა იქნეს დაცული The Eastern Partnership 3 years ago